Თავრობი შემადგენლობა თითქმის არ შეცვლა, თუმცა ეს თითქმის არსებითია. ხელისუფლება შეიცვალა მთავარი ფიგურა, პირველი თანამდებობის პირი, პირველი ნომერი. ბატონო გიორგი, ბატონებო და ქალბატონებო, მოგესალმებით ასეთ ფორმატში. შეიცვალა სხვა რამ, არსებითად შეიცვალა ამოცანები. ახალ გამოწვევებს განახლებული მიდგომები სჭირდება. 2016 წელი ჩვენი კოალიციისთვის ამომრჩევლის მიერ გაცემული სახელისუფლებო მანდატის მეოთხე წელია. გაიცა შემოდგომაზე ახალი მანდატის მოპოვებისთვის ოთხწლიანი პოლიტიკური მარათონის ფინიშზე გავდივართ. კოალიციამ შინ და გარეთ უკვე შეაჩვია ყველა კეთილმოსურნეც და არაკეთილმოსურნეც, რომ ქვეყანაში ტარდება სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. ეს იქნება საპრეზიდენტო, თვითმმართველობის თუ შუალედური საპარლამენტო არჩევნები. და ასეთი მაღალი სტანდარტის დემოკრატიულ არჩევნებში უნდა იბრძოლოს განახლებულმა ხელისუფლებამ, გაისათაც ამომრჩეველთა უმრავლესობის ნდობის მოსაპოვებლად. ჩვენ დავამკვიდრეთ სიტყვის თავისუფლება. თავისუფალი, კრიტიკული, ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი, გნებავთ მიკერძოებული, სამყვანი მედია საშუალებების პირობებში საქმიანობის სტანდარტი კიდევ უფრო მაღალი იქნება ახალი პრემიერის პირობებში. რესპუბლიკელებს გვაქვს ასეთი მოლოდინი. ევროპული არჩევანი ევროპული სტანდარტის ხელისუფლებასაც ნიშნავს. ჩვენი თანაზომადი ევროპული ქვეყნების უმრავლესობაში, სკანდინავიაშიც, ბენილუქსის ქვეყნებშიც, ახლა უკვე ბალტიაშიც და ბალკანეთშიც, ბევრ პატარა და საშუალო ევროპულ დემოკრატიულ ქვეყანაში 6, 7, 8 პარტიაა პარლამენტში წარმოდგენილი. პირველ ადგილზე გასული პარტიის პროცენტი 30-ზე ნაკლებია. არც ერთ პარტიას არ აქვს 1/13-ზე მეტი მანდატების. ეს არის ევროპული ქვეყნების დიდ უმრავლესობაში. ესაა თანამედროვე ევროპული სტანდარტი. ახლახანს ამ ქვეყნებს ესპანეთით შეუერთდა, იქაც ვარ ითქვა ამომრჩეველმა ფაქტიურად ორპარტიულ სისტემაზე. ორი დიდი პარტია და კიდე რამდენიმე ძალიან წვრილი. საქართველოც ევროპაა. ქართული პოლიტიკური ლანდშაფტიც ევროპული ყაიდისა. ჩვენ მაშინ გავთავისუფლდებით პოსტსაბჭოურობის დარჩენებისგან, როცა გამოირიცხება ერჯერადი მონსტრების, ხელისუფლებასთან შეზრდილი ფსევდოპარტიების შესაძლებლობა ქვეყანაში. ამ პრობლემის დაძლევის თვალსაზრისით ქართულ პოლიტიკურ სივრცეში გარღვევა იყო 2012 წელს ბიძინა ივანიშვილის მიერ შექმნილი კოალიცია. ერთდროულად გადაიჭრა ორი რთული ამოცანა: ავტორიტარული საფრთხის მატარებელი, დაჭაობებული ხელისუფლების დამარცხება არჩევნების გზით და ამასთანავე მრავალპარტიული პოლუსის გახელისუფლება. ჩვენ საქმიანობთ კოალიციურობის ზრდის პირობებში. 2012 წლის ოქტომბერი, 2014 წლის ივლისი. ამ პერიოდში ჩამოყალიბდა და გამტკიცდა ნამდვილი კოალიციურობა საპარლამენტო უმრავლესობაში. 2014 წლის ივლისიდან ნაკლული, მაგრამ მაინც თავისუფალი არჩევნებით არჩეული კოალიციური ხელისუფლება მუნიციპალიტეტებში. 2015 წლის მაისიდან კიდევ ერთი არსებითი ნაბიჯი კოალიციურობისკენ. კოალიციური მთავრობა, სამი რესპუბლიკელი მინისტრის საქმიანობა მთავრობაში, მათი მჭიდრო, პროდუქტიული თანამშრომლობა ქართული ოცნების წევრ თუ უპარტიო მინისტრებთან კარგი ტესტიც გამოდგა. კოალიციურობა წაადგა მთავრობას და კოალიციურობის ხაზგასმაც წაადგა მთავრობას. განახლებული მიდგომები ახალი ამოცანების, ახალი გამოწვევების დასაძლევად. მეტი კოალიციურობა კოალიციაში, კოალიციური შეთანხმება არჩევნებამდე. ესაა რესპუბლიკური პარტიის დეკლარირებული შეთავაზება პარტნიორებისთვის, ესაა პარტიული კონფერენციების და ყრილობის გამომსვლელთა სულისკვეთება. ასეთი მოლოდინი აქვს რესპუბლიკური პარტიის საპარლამენტო წარმომადგენლობას ჩვენი მთავრობისაგან, მისი სუბიექტებისაგან, მთლიანად კოალიციისაგან. 10 რესპუბლიკელი დეპუტატი ამ კომპონენტის გათვალისწინებითაც აძლევს ხმას და უცხადებს ნდობას ახალ პრემიერს და მის მთავრობას.
შესაბამისად, ვიღებთ პასუხისმგებლობას მთავრობის პროგრამასა და შემადგენლობაზე, ვხდები თანაზიარი მისი წარმატებებისა თუ წარუმატებლობის. Პრემიერს ნდობას უცხადებთ იმაშიც, რომ მისი შეხედულებისამე გადაახალისოს მთავრობა, თუ ამის საჭიროება დაინახა. დარწმუნებული ვართ, რომ რესპუბლიკელებთან მას პრობლემები არ შეექმნება. Მის სოლიდურ, სხვადასხვა მიმართულებით, ძალიან კვალიფიციურ გამოსვლებში, გუშინ, დღეს, პარლამენტში გიორგი კვირიკაშვილმა პოზიტიურად მოიხსენია პაატა ზაქარიაშვილი, მადლობა ბატონ გიორგის, მაგრამ მადლობა იმიტომ კი არა, რომ ერთი რესპუბლიკური მინისტრი ასე პოზიტიურად დაიცვა, ახსენა. Არა, შერიგების, დიალოგის, გრძელვადიანი სტრატეგიული თანამშრომლობის აუცილებლობა, რომ გათავისებული აქვს საქართველოს მომავალ პრემიერს, ამიტომ ვადასტურე პატივისცემას. აფხაზებთან და ეროვნული თუ რელიგიური უმცირესობების წარმომადგენლებთან ღია დიალოგის სტრატეგიაა სწორი. მათი მოტრიალება სახელმწიფოსკენ, თბილისისკენ, მრავალკულტურული, მრავალკონფესიური ერთიანი საქართველოსკენ არის სწორი. საბჭოთა მემკვიდრეობით გვერდგო ჭრელი საქართველო არ დაგვიმთავრებია მის პლურალისტურ საქართველოს საზოგადოება და სახელმწიფოთ გადაქცევის პროცესი. ამ გამოწვევას უკეთ გაიაზრებს და გაუმკლავდება კვირიკაშვილის მთავრობა. ამის მოლოდინიც გვაქვს რესპუბლიკელებს. ქალი, რომელიც მისი ქვეყნისთვის მაფს ეძებს, ესაა ყველაზე ზუსტი დასავლური შეფასება თავდაცვის მინისტრის. ეს ქალი ოჯახმა, პარტიამ, მეგობრებმა გავიმეტეთ ნატოში შესაბიჯებლად. კიდევ ერთი კაცი გარემოს დასაცავად პრობლემურ ფრონტზე გადავისროლეთ. Да მადლობა რესპუბლიკელ მინისტრებთან თანამშრომლობისთვის ყოფილ პრემიერს და მოლოდინი გვაქვს, რომ ახალ პრემიერთან მჭიდრო თანამშრომლობით მათი შესაძლებლობები კიდევ უფრო გამოვლინდება. კოალიციის ყველა პარტიის, უკლებლივ ყველა პარტიის ინტერესებს ვიცავ, როცა ვამბობ, მეტი კოალიციურობა, მეტი პასუხისმგებლობა თითოეულ პარტიას კოალიციაში. Ანუ მეტი ევროპულობა საქართველოს ევროპული პრემიერის თავრობაში 2016 წელს და 2016-ის შემდეგ მით უმეტეს. დიდი მადლობა. მადლობა.